მეგობრებო, მე დღეს მოგიყვებით პინოკიოს ილუსტრაციებით, რა თქმა უნდა. პირველი გვერდი არის ესეთი. თოჯინების მჭრელმა ჯეპეტომ გადაწყვიტა, რომ ისეთი ბიჭუნა გამოეთალა, რომელიც ილაპარაკებდა, სკოლაში ივლიდა და ასე შემდეგ, ნამდვილ ბიჭუნას დაემსგავსებოდა. შემდეგ გამოჭრას თოჯინა ძალიან ბევრი იწვალა, ძალიან ბევრი. შემდეგ უნდა და რომ სკოლაში ევლო ამ ბიჭუნას. ლაპარაკით ასწავლა, ყველაფერი ასწავლა. შემდეგ ცივდაწვიმიან ღამეში გავიდა გარეთ მოხუცი და თავისი პალტო გაყიდა, რომ მარწერის წიგნი ეყიდა პინოკიოსთვის. შემდეგ თოჯინების ხის მჭრელმა ჯეპეტომ გაცილა პინოკიოს სკოლაში და ესე მიდის პინოკიოს სკოლაში. შემდეგ დაინახა თეატრი, ძალიან აინტერესებდა და მარწერის წიგნი იმისთვის გაყიდა, რომ თეატრის ბილეთი ეყიდა და შესულიყო თეატრში. თოჯინებმა სცენაზე გამოიჭრეს პინოქიო და პიცეკო. შემდეგ დაინახა მენეჯერმა და პინოქიო გააგდო. უი ხო, და ამის სანაცვლოდ მისცა 3 ოქროს მონეტა. მიდიოდა, მიდიოდა და უცებ შეხვდა ცბიერი მელა და ცბიერი კატა. და უთხრა: ხელში რა გიჭირავსო? პინოკიომ არ უთხრა არაფერი. შემდეგ მე, რადგან არ უთხრა და არ მისცა 3 მონეტა ცხოველებს, შემდეგ სამაგიერო გადაუხადეს და ხეზე დაკიდეს, რადგან იყვებოდა ცხვირი გაეზარდა, რა თქმა უნდა. შემდეგ მოვიდა ფერია, კბილის ფერია და ესე უთხრა, რომ შენ იმიტომ გაქვს გრძელი ცხვირი, რომ სულ იყვებიო, მაგრამ ამის გამოსწორება შეიძლებაო. აღაროსთვის აღარ უნდა მოიტყუოთ და შენს პატრონს უნდა დაუჯეროო. სკოლაში მივიდა პინოკიო. შემდეგ რომ მივიდა, ცელკ ბიჭებს დაუჯერა და ატრაქციონებზე გაიქცა. შემდეგ საირმეში მოყვა ირმები, სადაც ირმები კი არა, ვირები, სადაც არის, იქ მოხვდა ბოროტ კაცებთან და სადღაც დააბა კაცებმა. შემდეგ სადღაც აღმოჩნდა ესა პინოკიო და ესეთი ვეშაპი დახვდა, მაგრამ ნაცნობი ხმა მოესმა. ნეტავ რა იყო ეს ნაცნობი ხმა? ეს ნაცნობი ხმა მისი პატრონის ჯეპეტოს ხმა გამოვიდა. ის ჩასვა ნავში და ერთად წავიდნენ სახლში. შემდეგ ბიჭმა ინატა, რომ მე მინდა, რომ ნამდვილ ბიჭუნად გადავიქცეო. შემდეგ ღამე როცა დაიძინა, ჩაიფიქრა ეს სურვილი. შემდეგ მოვიდა ის ფერია, რომელიც ელაპარაკებოდა ხეზე და გადააქცია ნამდვილ ბიჭუნად. დილით გაიღვიძა ბიჭუნამ და თავისი თავი ნამდვილი დაინახა, ძალიან გაუხარდა. ის ამის შემდეგ სულ სკოლაში დადიოდა, უჯერებდა ჯეპეტოს და ტკბილა და ბედნიერად ცხოვრობდნენ. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, იმედია მოგეწონათ ჩემი მონაკვალი პინოკიო, ანუ ერთი და იგივე რაღაც არწერია ყველა წიგნში და ჩემში რაც ეწერა მე ის მოგიყევით. კარგია, ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, კარგად.